გამარჯობათ, მე ვარ გელესონ იმის ადმინისტრატორი საბამაგდა და ვიდეო კონკრეტულში ავასრულებ ერთ-ერთი ადამიანის ხოვნას, რომელიც ითხოვდა, რომ გვესწავლებინა მისთვის სიახლის დამატება. ალბათ ბევრმა იცის, მაგრამ დამწყებლებმა არ იციან. ამისათვის ვაკეთებ ამ ვიდეო გაკვეთილს. ამისათვის შევიდეთ საიტის დამატება, სიახლის დამატება, სკრიპტები, მასალის სკრიპტები ან კატეგორიას ვდეთ, მასალის სახელი, ანუ დავწერთ ეს არის აქ უკვე აღწერას წერთ ეს მაგალითად მე დავწერე ეს არის ძალიან ლამაზი კალენდარი. შემდეგ აქ წერთ იგივეს, ანუ აქ წერთ როდესაც სრულიად ნახვაში ხართ, იქ რა იწეროს. ამისათვის იგივეს წერთ. შემდეგ აქ ტოვებთ ადგილს. სკრიპტებისთვის, როდესაც სკრიპტ წერთ, უნდა გქონდეს სკრიპტი უნდა იყოს სრულიად ნახვაში, ამიტომ წერთ აქ ინგლისურად. და შემდეგ კოდს წერთ. ანუ ეს ამ კოდს. ეს კოდი თუ ჩვენ ვაკეთებთ რამე გადმოსაწერ ლინკის მაგალითად Photoshop-ს ან რამე ეგეც აქ წერია გადმოსაწერ ლინკი და როდესაც მაგალითად ეს გადმოსაწერ ლინკი ნიშნავს როდესაც შეხვალთ გადმოწერას როდესაც დააჭერთ და შეგიყვანს ამ შეჯიზე და იმ ლინკს დააკოპირებთ და აქ ჩაწერთ, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ეს ლინკი, ანუ გადმოსაწერი არ გვაქვს. აქ წერთ ახლა სურათის ლინკს, რომელიც იქნება ან პიძზე, ან ბლოკზე და სხვა. როდესაც ვიდეოს შევდებ, შეგვიძლია აქ ვიდეოს ლინკი ჩავწეროთ. ანუ იგივე რაც ეს იქნება, მაგალითად my ვიდეოზე. შევარ ჩვენ წერთ time links. მაგალითად time link ეს ლინკი უნდა ჩავწეროთ, რომ გაგვიხსნას. ჩვენ აქ ყველაფერი გავაკეთეთ, დანარჩენი არაფერი არ გვხვდება, ამიტომაც დავაწყებთ მასალის დამატებას. აქ მასალის გვერდზე გადასვლა და ჩვენ სიახლე დაიმატა. როგორც ხედავთ, ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია. თუ რამე ვერ გაიგეთ, მომწერეთ Skype-ში საბამაგლა 12 და აგიხსნით თავიდან ყველაფერს.